ახალი რომლის ბინიდანაც შინაგან საქმეთა სამინისტრომ გახრწნილი ხორცი და სხვადასხვა მასები ამოიღო ქრონიკამ ექსკლუზიურად ჩაწერა. ქალი ამბობს, რომ მეზობლებს დეზინფორმაციისათვის სასამართლო შეუჩივლებს. ექიმ-თერაპევტი ამტკიცებს, რომ ხორცი 10 კილოს არ აღემატებოდა და გახრწნის მიზეზი გაფუჭებული მაცივარი იყო. ქრონიკის ინფორმაციით ექსპერტიზის პირველადი შედეგები უკვე ცნობილია და ხორცი პირუტყვის არის. მარიამ ქართველიშვილი გვეტყვის უფრო დეტალურად, თუ რას ამბობს ექიმი მასთან ექსკლუზიურ ინტერვიუში. მარიამ, გისმენთ პირდაპირ ეთერში ხარ. სისხლით ან სისხლის კომპონენტებით უკანონოდ ვაჭრობის საქმეზე ქრონიკამ, როგორც თქვენც აღნიშნეთ, ექსკლუზიურად ჩაწერა ექიმ-თერაპევტი. ქალი ამბობს, რომ ის საკუთარ საცხოვრებელ ბინაში 7 კილოგრამ ღორის და ძროხის ხორცს ინახავდა. რამდენიმე დღის განმავლობაში არ იმყოფებოდა სახლში. როგორც ის ამბობს, სწორედ ამ დროს გაფუჭდა მაცივარი და მაღალი ტემპერატურის გამო ხორცი გაფუჭდა და ამის შემდეგ მეზობლებთან კომუნიკაცია, როგორც თავად ამბობს, მას არ ჰქონია. ქალი ასევე ჩვენთან საუბრისას ამბობს იმასაც, რომ ის ახლა ეძებს ადვოკატს და აპირებს, რომ სასამართლოში იჩივლოს პატივისა და ღირსების შელახვისთვის, საქმიანი რეპუტაციის შელახვისთვის და როგორც უკვე გითხარით, ახლა ეძებს უფლება დამცველს. ამბობს იმასაც, რომ მეზობლების მიერ გაკეთებული კომენტარები თითქოს შინაგან საქმეთა სამინისტრომ ბინიდან ამოიღო გაურკვეველი მასები, ასევე ფეკალიები არის დეზინფორმაცია და მისთვის ეს ამ განცხადებების მოსმენა შოკის მომგვრელი აღმოჩნდა. ნამდვილად 100%-ით კი არა, 1000%-ით დარწმუნებული ვარ და არა მქონდა მაცივარი, ნამდვილად ვიცი და უკვე გამოძიება იწყვის ყველაფერს. ყველაფერი თილისწამება, რასაც აცხადებენ ზოგადად. დია, და რომ დამთავრდება გამოძიება, დია, თუ რაც იყო, მე გავჩემს ყველაფერს პასუხს. ალბათ ადვოკატის სახით ყველაფერს გავაკეთე. თქვენ ვერ გრძნობთ ამსოს, თუ არ იმყოფებოდით ბინაში? არ იმყოფებოდი. და ნარჩენების ამოღებაზე არის საუბარი და ნარჩენების ამოღებაზეა, გაფუჭდა და უბრალოდ იმის გადაყრა ვერ მოვასწარი და ამაზე არის ლაპარაკი. მხოლოდ და მხოლოდ დიდი რაოდენობით რო ამბობენ, დიდი რაოდენობა რა იგულისხმება მაგაში, მე არ ვიცი, მაქსიმუმ 7 კილო მაი იქნებოდა, 5-დან 7 კილომდე. და ეს ნებისმიერ სახში შეიძლება იყოს. დია, ბოდიში ფეკალიებზე და ასე შემდეგ ტყუილია ეს ინფორმაცია. სანზონაში ერთ-ერთ საცხოვრებელ კორპუსში გამოიძახეს შინაგან საქმეთა სამინისტროს წარმომადგენლები 18 ივნის. მალევე დაიწყო გამოძიება და როგორც უკვე გითხარით, ქალი დაკითხულია და ახლა ელოდება გამოძიების დასრულებას. რა შედეგი დასრულდება გამოძიება, ის ჯერჯერობით უცნობია. ძიება დაწყებული 125 მუხლით, რაც სისხლით ან სისხლის კომპონენტებით უკანონოდ ვაჭრობას გულისხმობს. ქრონიკის ინფორმაცია პირველ ექსპერტიზის პირველადი შედეგები უკვე ცნობილია და ექიმ-თერაპევტის ბინიდან ამოღებული ხორცი პირუტყვს ეკუთვნის.